ქალაქები ვართ საწლები ესეთი მთავრობის ხელში რო ვართ, თორემ ესენი გმირები არიან და ჩვენ მართლა საწლები მთავრობის ხელში ვართ. Გმირსა და საწყალ შორის განსხვავება რო არ იცის, ისეთ მთავრობასთან გვაქვს საქმე და ჩვენ მართლა ცუდად გვქონია საქმე, ხა დავწუნდი, აქამდე კიდევ რაღაც იმედით ვიყავი და რაღაც ეს იმით ვიყავი ეს განწყობილი, მაგრამ ამის მერე დავწუნდი, რომ მართლა სად გქონია საქმე. გმირსა და საწყალ შორის რა განსხვავება უნდა იცოდეს პრემიერ მინისტრო მაინც. რუსული ტყვით უკრაინაში მოკლულ ქართველებს ადგილი საქართველოს ხელისუფლებამ სახელდახელოდ შედუღებულ ამრკინის კონსტრუქციაზე მოუძებნა. მებრძოლების ფოტოებისთვის თავისუფლების მოედანზე და 9 აპრილის გმირთა მემორიალთან ადგილი არ მოიძებნა. კალაძისთვის, როგორც ჩანს, გარდაცვლილი მეომრების ფოტოებმა საახალწლოდ მორთული მშვიდობის ქალაქის ცენტრში სადღესასწაულო განწყობა გააფერმკრთალა. ჩემი შვილი, ჩემი ვაჟი, შვილი დედა. ჩემი შვილი დედა. ა ჩემი შვილი დედა. ჩემი შვილი ასტრა, ჩემი დაბული შვილი დედა. 8 დღეა და 7 ღამეა სამეგრელოში გლოვა. ჯერ ისიც კი არიციან, ოდესმე შეძლებენ თუ არა შვილების, მამების, ძმების და ქმრების ქართულ მიწაზე მიპარებას. აი შვილთან ესეთი ისააკ ბოლო ვოისი. მიყვარხარ მამა და ყველაფერი კარგად იქნება. კაი, სიცოცხლე, მე ახალ გავდივარ, უკვე ტელეფონი უნდა გავიშიშო. კაი მამა, მიყვარხარ. ხო, აღარ შემოსულა. მე ვწერ ერთი, ანუ დღეს ნახევარ, ესე 4-5 წუთზე ვწერ ავთო, დამირეკებ თხოვნე, ვრეულობ მეთქი და მე მეორე დღეს უკვე ბავშვების იმას უგზავნი, მაგრამ არც ერთი არ აქვს ნანახი ისა ვიდეოს და სურათებს უგზავნი და ნანახი არ აქვს მე უკვე სამში. ორი შვილის მამასთან ავთო როასთან კავშირი ისე გაწყდა, რომ პარტიზანმა მებრძოლმა შვილების ბოლო ვიდეოს ნახვაც კი ვერ მოასწრო. დაუბლებულებს ახლა დარდსაც არაცდიან. ხელისუფლების პროპაგანდით აჭრელდა სოციალური მედია გმირი მეომრების შვილებს. ახლა გლოვის ნაცვლად იმის მტკიცება უწევთ, რომ მათი მამა ფულის გამო არომობდა. ყოველთვის იმას გაიძახდა, რომ უკრაინაში თუ წავედი, იმიტომ წავალ, რომ ჩვენი ჩვენი მტრები დაამარცხო და არა იმიტომ, რომ ხოლოდ უკრაინა და გადავარჩინოთ. ბა ბევრი კიდე იძახის, რომ თანხის გამო წავიდა და მე ვიც დარწმუნებული ვარ იმაში, რომ თანხის გამო არ წასულა. ჩემი იქ რამდენად სურდა, რომ თავის მაკაცებთან ერთად ყოფილიყო. ავთორურუა 41 წლის იყო. აფხაზეთიდან დევნილი 20 დღე ბრძოლის წინახაზე ბახმუტში ბრძოდა. ავთოს მიზანი იყო გამარჯვებული დაბრუნებულიყო და თავის მეომარ ბიჭებთან ერთად ყოფილიყო, იმ ბიჭებთან, რომლებიც სოხუმიდან, აგვისტოს ომი, სოხუმი, ანუ ეს ომი გამოვლილი ჰქონდა, ისეთ ბიჭებთან ერთად მივდივარო. საქართველოს ორი ომის მონაწილე უკრაინაში რუს ოკუპანტებთან საბრძოლველად ჩუმაცა. ოჯახს უთხრა, რომ პოლონეთში სამუშაოდ მიდიოდა. აბა თავედი! აბა თავედი და თქვენიცი, აბა! ჩვენი მეძმარი. ავთორურუა საქართველოში სპეცდანიშნულების რაზმში მსახურობდა. იარაღის გამოყენება კი აფხაზეთში ისწავლა. გამოცდილ ჯარისკაცს, როცა ხელში საბრძოლო იარაღი არეჭირა, უსახყაროდ დარჩენილი უკრაინელი ბავშვებისთვის თავშესაფარს აშენებდა. ხუთმა ქართველმა მეგობარმა იმ დღეს ბახმუტის ტყეში ბოლომდე იომა. ტერს წინააღმდეგ უკვეს 10 საათი უწევდნენ, მაგრამ გადამწყვეტ მომენტში ჩვენს გმირებს ტყვია წამალი ამოეწურათ.
ძალიან დიდი წინააღმდეგობა გაუწიეს თურმე მთელი 10 საათი, რაც არტერი, რაც იარაღი მქონდა. ის როლის წინააღმდეგობა გაუწიეს ერთ ნაკაც, მეორე ნაკაც და მესამე ნაკათან უკვე იარაღიც ამოიწურათ. ბოლოს მერე დაცხრილეს. ანუ ტყვი აღარ ქონდა ადამიანს და ბოლოს თან კადიროველები იყვნენ. ამ დროს ქართველი მეთაური უკრაინელ მაიორთან ერთად ადგილის დასაზვერად იყო წასული. უკან პოზიციაზე დაბრუნებულებმა თანამებრძოლების ძებნა დაიწყეს, მაგრამ ვერ სადიპოვეს. სახელები: მერაბი, რომეო, როლანდი, ავთო და ბადრი სროლის ხმებში იკარგებოდა. დაღუპულთა ცხედრები მხოლოდ მეორე დილით ნახეს, როცა უკრაინელების პოზიციები დრონით დაათვალიერეს. არ ვიცი, ფრთა ისეთი ფრთა ჩამოკვდა, როგორ გავაგრძელებ დანარჩენს, არ ვიცი. ყოველთვის მეტყოდა ხოლმე, რომ თითოეულ დაღუპულ ბიჭზე, როგორც კი გავიგებდი, დაურეკავდი ხოლმე, რომ ძმაო გამაგრდი, დიდება გმირებს და ცრემლებს რომ დამინახავ და მეტყოდა რომ აბა ეხლა არა ცრემლებით არტერიან გმირებსო გმირებს ადიდებენო ყოველთვის ამაყად თავაწეულიო. ბადრი მარკელია 46 წლის იყო, როცა რუსეთი უკრაინაში შეიჭრა, ბარგი ჩაალაგა და ომში წავიდა. აფხაზეთიდან დევნილს შეროდა, რომ უკრაინულ მიწაზე, მტრის წინააღმდეგ ომში საკუთარ წვლილს შეიტანდა და რუსულ სისასტიკეს შეაჩერებდა. მშობლები და ძმები ახლა ზესტაფონში, საერთო საცხოვრებელში იღებენ სამძიმარს. დასტერიან ფოტოებს და მოგონებებს, რომელიც ამ მობილურ ტელეფონში ჯერ კიდევ შემორჩა. დღემშვიდობისა, რა შვიდ, რა ვახარ? ყველას მოგიწვა. ბავშვებს, ბარტყუნიებს ჩავეხუდე. ეშინოდა, რომ თქვენ ოჯახს იქ არაფერი დაგიშაონ იმის გამო, რომ მე აქ წამოსული ვარ. და სულ მეტყოდა ხოლმე, რომ იცი რა, როცა რაღაცას გამოგიგზავნით და ისეც გთხოვ წაშალე, სულ ამას მეტყოდა ხოლმე. ამ ოჯახისთვის ხელისუფლება ტრაგედია უფრო დიდ განსაცდელად აქცია. სამძიმრის მიღების ნაცვლად ყველასთვის ახლა იმის ახსნა უწევთ, რომ ომში მყოფებს ფორმებსაც კი სამშობლოდან უგზავნიდნენ და რომ იქ არა ფულის გამო, არამედ მკვლელი რეჟიმის შესაჩერებლად და საქართველოს ღირსების დასაცავად წავიდნენ. ფულის გამო მიდიან და ფორმებს აქედან უგზავნით, აქედან ვეხმარებით. მთელი მსოფლიოს ბიჭები ფეხზე იდგა და ფორმებს იქედან უგზავნიდნენ და ფეხსაც მელებს რო ცივად არ ყოფილიყვნენ ბიჭები. თუ ფულის გამო მიდიოდნენ, თავიანთ თავს არ ახმარდნენ. რომელი ერთი თეთრი გადმოირიცხა საქართველოში თქვა და თუ ოჯახს არ გადმოერიცხა, ყველაფერი შეამოწმონ, ვის გადაურიცხებდა თუ არა ოჯახს. ეს ნელია სახსნელია, იცი რა არის ომში ადამიანები და ახალგაზრდობა და ნუ ახალგაზრდობა თუ ვინც არის, ვინც ომში მიდის, მაგათ უნდა თავისუფალი ცხოვრება. ჩემი შვილი ყოფილიყოს ბოლო და უკანასკნელი დღესდიდან არ ყოფილიყოს იქ, ჩვენი და უკრაინელების ძმების დაღუპვის ამბავი არ გაგიგოს არავის. და ჩემი შვილი რო დაიღუპა, დაიღუპა თავის დიშვილების გულისთვის. მაგას ოჯახი არ ყავდა და შვილი არ ყავდა. მე ბედნიერი ვიქნებოდი მაგისგან, ვინმე დარჩენილი იყო. თემი დაუჯერებელი ძმა ბიჭო, დედო დედა, დედო დედო. რომეო ფიჩხაიას ოჯახი ფოტოებს და ტანსაცმელს დატირის, რადგან რუსმა ოკუპანტებმა ამ ქართველი გმირის ცხედარიც დაატყვევეს. სანუგეშებლადაც კი აქ, ჩხოროწყუში, თბილისიდან სამთავრობო უწყების ერთი წარმომადგენელიც კი არ მისულა. დედო ბიჭო, ყველა როგორ შევაწუხეთ ბიჭო, ყველა როგორ მოვიყვანეთ აქ ბიჭო, დედო. რომეო ფიჩხაია გაჭირვება ათასობით ქართველის მსგავსად ემიგრაციაში წაიყვანა. ის პოლონეთში მუშაობდა, როცა პუტინმა უკრაინაში სისხლისმღვრელი ომი დაიწყო.
ჯარისკაცმა ყველაფერზე უარი თქვა და უკრაინელების დასაცავად ბრძოლაში ჩაერთო. ბოლოს ამერიკაზე წავა. დილის 6 საათი იყო. არავინარ შეაცოხა. ტელეფონს უტოვებო. თან არ მეკნებოდ. იგი და რომ მომრუნდები მეძაგირებო. მეორე რაუნდა მეთქვა. ეს კი არ უცქია ბახმუჩი რომ მოდიოდა ეს არ უცქია. როი დაბიკნები რომ. და მე რა ვიცი იმ დღეს არ დარეკა, მეორე დღეს არ დარეკა. ისე დავიწყე რეკვა მე ყველგან. არც ერთი არ პასუხობდა. ან როგორ მიპასუხებდი თუ მოყოლა და არ მიიღებდი. ანი ვიდ ნელვი. ოლთის უწოდა წინახაზზე ის აფხაზეთში სამჯერ დაჭრილია დაჭრილი გაგმოიყვანეთ. რა ქვია, სვანეთის უღელტეხილით. ჭუბერი გაგმო. კი, ქონდა ეს ბედნიერება ჭუბერის და გაგმებო. ზუსტად ასეთი იყო, რომ ყველაზე რთულ დავალებაზე ეს უნდა წასულიყო. გამოუცდელს არაფრით არ გაუშვებდა. დაღუპული გმირის და ჯულიეტა ფიჩხაია გვიყვება, რომ ბოლოს ძმა აგვისტოში ნახა. როცა რუსების მიერ ლუგანსკის ოლქში მოკლული კახა გოგოლის 40-ზე პოლონეთში ნასესხებული ჩამოვიდა. რომეო ფიჩხაიას უკრაინაში კონტრაქტი დადებული არ ჰქონდა. ის მოხალისე იყო. სიგარეტის ფულსაც კი ომში მეგობრები ჩხოროწყლიდან უგზავნიდნენ. $100 სიგარეტის ფული აქედან გაუგზავნეს. წებელი იყო. და ის დიმაში რა პოლონეთში ფული ისეც ხა რო აქ ჩამოსულიყო. მეგობრის 40-ზე, ნუ ასეთი იყო, ფულს არასოდეს არ აიღებდა. გარდაცვლილების ოჯახები უკვე მერვე დღეა იმედით უყურებენ ტელევიზორებს. ახალ ამბებს ბახმუტიდან. ახლა ყველგან კარგად იციან, რომ მხოლოდ საომარი მოქმედებების შენელებაზეა დამოკიდებული, როდის მოხდება ცხედრების გამოტანა. მე მირჩევნია მოლაპარაკების გზით შედგეს ეს ყველაფერი და კიდე მსხვერპლი რო არ მიემატო სხვისი ოჯახის უბედურების ხარჯზე. ძმის ცხედარიც არ მინდა მეთქი, ამას ვამბობ. ეს უკვე ფოთია. ომმა ამ დევნილთა საერთო საცხოვრებელში შეაღწია. აქ ბავშვმაც კი იცის, რომ პუტინის ჯარისკაცებმა მათი მეზობელი როლანდ კვარაცხელია უთანასწორო ბრძოლაში იმ დროს მოკლეს, როცა ტყვია ამოეწურა. დაღუპულ გმირებს ბევრი საერთო აქვთ. უმრავლესობა ომში ოჯახის წევრებისგან მალულად წავიდა. ასე დაუმალა მოხუც მამას კიდევ ერთმა ჯარისკაცმა დონეცკის ოლქში გამგზავრების ამბავი. რადგან როლანდ კვარაცხელია იცოდა, რომ მამისთვის კიდევ ერთი შვილის სიკვდილი გაუსაძლისი ტკივილი იქნებოდა. ბოლო 30 წელში რუსეთის აგრესიამ მხოლოდ ამ ერთ ოჯახს ორი შვილი მოუკლა. ერთი საფლავი ამ დრომდე აფხაზეთშია, მეორე კი უკრაინაში და არავინ იცის, როდის მოხდება მისი გადმოსვენება. როლანდი ფოთში ბოლოს ზაფხულში იყო. მაშინ როცა უკრაინაში საომარი მოქმედებების ტემპი შენელდა. როცა მივიდა ცოლის მომთხარი იყავი აქ და კი მე წაბალი ცოტა ხანს ყველგან წაბალი იქით არ წაბალი და ამბარ. ასე მოიქცა მერა ბალადაშვილიც. ახალგაზრდა კაცი წლების განმავლობაში უკრაინაში კიროვოჰრადის ოლქში ქალაქ ოლექსანდრიაში ცხოვრობდა. სწორედ უკრაინელმა მეუღლემ დარეკა რუსთავში და თქვა, რომ მერაბი ცოცხალი აღარ იყო. ცოლმა დამირეკა, რომ ესეთი ამბავიაო და აღარ არიო რა. მე უცებ გადავრეკე იქ ბიჭებს ვიცნობდი ჩემს ბარო დარეკავდა იქ ბიჭები გამაცნო რომ ელაპარაკებოდნენ. და რა ვკითხე ბიჭებს და მინდასტურეს რომ ეგარი. შვილის სიკვდილის შემდეგ ნანალა და შვილი ლოგინიდან ვეღარდგება. უდიდეს ტკივილს ჩუმად ტირილით მხოლოდ მაშინ გამოხატავს, როცა ალბერტი, მისი უმცროსი შვილი სახლში არაა. ბოლოსაც ვილაპარაკე. მაგრამ არ ვიცოდი მე თუ ესეთ წინახარზე და იმაზე. ჩასაცმელი სულ მიმალავდა ადრე, რომ არ დავენახა, რომ სამხედრო იყო,
ruetsva. Me stabshi var, me ase var, me ise var da es. Rauk. Albat es gvezer. Im titis tola biçi eseti zlieri iqo da me kho imis deda var. Me kho una gavizia ro imis qolapir. Ara var zlieri. Ცოტა ხნის შემდეგ ჩუმად რო ამ ბიჭმა არ დაინახო ჩემი ტირილი და ეს მეწოდება. მერე განვიცდი ყველაფერს და მერე ჩუმად ჩემთვის ხო? ეს მეწოდება. დაღუპული გმირების ჭირისუფლები ახლა მხოლოდ ოჯახები არ არიან. მთელი ქვეყანა დაძაბული და დაჭიმული ელოდება, რა მოხდება ბახმუთში. ქალაქში, სადაც პუტინის დანაყოფები, დაქირავებულ მკვლელთა რაზმები დათარეშობენ და ცხედრებიც კი დაპატიმრებენ.